ერშია ჩვენ განვაგრძობთ ჩვენს საუბრებს დღეს მინდა გესაუბროთ იბერიული გონის შესახებ რომ არ დამავიწყდეს წინასწარ გეტყვით რომ დღესაც მე მხოლოდ მარტო წარუძგები თქვენს წინაშე სამწუხაროდ ჩემი კოლეგები ძალიან მოუცლელნი არიან და ვერ მიშვენებენ გვერდზე მომავალში კი უკვე ჩვენ წყვილად ვიქნებით შეიძლება სამნიც და უფრო კარგად გამოგვივა საუბარი. მე შევნიშნე რომ წინა გადაცემის დროს მაინც ერთი კაცი რომ ლაპარაკობს ვიღაცა შემომკამათებელი რომ არაა უფრო ნაკლებ დამაჯერებელი ასეთი მსჯელობა, მაგრამ დღეს გამოვალი მდგომარეობა და კვლავაც ასე ვიქნებით. მე შეგახსენებთ ვარ ფირუზ დიაგონიძე და ჩვენ დღეს ვისაუბრებთ, რას ვხედავთ იბერიული გონის განვითარებაში, ანუ რა არის ის საიდუმლო, რაც მოძღავს ჩვენს ისტორიას. იბერიელები კარგად იცით, არის დიდი რასა, თუმცა დღესდღეობით იბერიელთაგან ძირითადი ერი ქართველებია და ქართველებს გარდა კიდევ ევროპაში არიან ბასკები და რაღაც ნარჩენები ბრიტანეთში. Ну, ქართველებს გარდა, რა თქმა უნდა, მთელი კავკასიაში, ჩრდილოეთ კავკასიაში არის იბერიული მოძღვრის ხალხები. მე ამის არ დავწერმანდები, იმედი მაქვს, რომ ქართველებმა ყველამ კარგად იცის იბერიულ კავკასიური მოძღვრის შესახებ. უბრალოდ მე მინდა დღეს ვისაუბრო იმაზე, რა ამოძრავებს ჩვენს ისტორიას. ახლა წარუნამდელ ამბებში ჩვენ ვერ ჩავწუდებით. წარუნამდელი ისტორია ჩვენ მხოლოდ ლეგენდებით, ან ბიბლიით, ან რაღაც ასეთი თქმულებებით ვიცით. მაგრამ წარუნის შემდგომი ისტორია ასე თუ ისე კარგად არის ცნობილი. ჯერ რადგან ასე წარუნას ვახსენებ, მოდი წარუნის შესახებ ზოგიერთი რამ დავაზუსტო. მე ათეისტებსაც ვსაუბრები ვიცი ახლა და მორწმუნეებსაც და ათეისტებმაც იცოდნენ რომ დაუშვათ მათ ბიბლია არ წამთ, ის თქმულება არ წამთ, რაც შუმერებში იყო ან რაც ბიბლიაშია მოთხრობილი, მაგრამ არსებობს სხვა მეცნიერული დადასტურებაც, რომ ამ 11000 წლის წინათ დედამიწაზე მართლაც მოხდა დიდი კატასტროფა. ამას სხვადასხვა დამოუკიდებელი წყაროებიდან ვგებულობთ ჩვენ. ჯერ ის თქვათ, რომ ვიღაცას ლეგენდა რომ მეგონა მხოლოდ პლატონის მიერ მოთხრობილი ატლანტიდის შესახებ, ისიც დასტურდება იმით, რომ იქ სადაც ახლა ბერმუდის სამკუთხედია, თავის დროზე მართლაც უნდა ყოფილიყო რაღაც დიდი განვითარებული კუნძული. ეს დასტურდება სხვადასხვა არქეოლოგიური მონაცემებითაც, ეს დასტურდება თევზების მოძრაობით ოკეანეში, ეს დასტურდება თარიღების დამთხვევით პლატონის ნაამბობსა და იბერიულ ფირფიტას შორის, იმიტომ პლატონი როცა წერს რომ ეს ამბავი ყველაფერი მოხდა 900 წლის წინ და იბერიულ ფირფიტაზე წერია რომ ეს დიდი კატასტროფა მოხდა 800 წლის წინ, ეს ორი თარიღი ერთმანეთს ემთხვევა, იმიტომ რომ იბერიული ფირფიტა 1000 წლით ადრე იყო შექმნილი, ვიდრე პლატონი დაიწყებდა მოღვაწეობას. და ამას გარდა კიდევ სხვა, ახლა მე თავიდან გითხარი და კიდევ ვიმეორებ, მე ამ მსჯელობას ვატარებ სპეციალურად ათეისტებისათვის, თორემ მორწმუნე ადამიანისათვის წარუნა რომ იყო, ეს სათუო და საეჭვო არ არის. კიდევ ერთი, ამ რამდენიმე წლის წინათ გარდაიცვალა ძალიან კარგი მეცნიერი, ჰამლეტ ზულაია, ტექნიკური უნივერსიტეტის პროფესორი, რომელსაც ჰქონდა ძალიან კარგი წიგნი წარუნის შესახებ. აი ის რაც გვეუბნება სხვადასხვა ბიბლიაზე დაყნობითაც და მეცნიერულ მონაცემებზე დაყნობითაც. ბიბლიაზე დაყნობით მან შეგვახსენა, რომ წარუნამდე დედამიწა
უბრალო ატმოსფეროთი არ იყო შემოსაზღვრული. ეს ბიბლია რომ იწყება ის წერია რომ იყო მყარი რას აკრავდა დედამიწას და იყო წყლები მყარს ზემოთ და მყარს ქვემოთ. ესე იგი დედამიწაზე ისე იყო ცხოვრება თითქოს და სათბურში იყო ცხოვრება. გადახურული იყო რაღაც დედამიწა. დააკვირდით წარღვნამდე დედამიწაზე ასე წერია რომ წვიმები არ იყო. იყო მხოლოდ ნამი და არც ქარი იყო. ტემპერატურის სხვაობას არ იყო, იმიტომ ის ერთიანი ტემპერატურა იყო მთელ დედამიწაზე და წარღვნის პროცესი მომენტი სწორედ ის იყო რომ რაღაც დიდი სხეული მოხვდა დედამიწას, აი ეს მყარი გაირღვა ისიერად დედამიწაზე შეიცვალა არამხოლოდ ატმოსფერო, არამედ ფიზიკური გარემო და ეს მყარი მთლიანად რომ ჩამოიქცა უკვე და ისეთი დიდი სხეული რომ მოხვდა დედამიწას და თუ ამას დაუშვებთ რომ ეს იმ ადგილზე მოხვდა სადაც ახლა ბერმუდის სამკუთხედი არის ატლანტის ოკეანეში მის საწინააღმდეგო მხარეს უფრო გადარჩა ხალხი. ამიტომ რომ წარღვნის შესახებ ლეგენდები მხოლოდ შუმერში და აღმოსავლეთის ქვეყნებში ხვდება ახლა თვითონ ამერიკის კონტინენტზე ნაკლება და ამის შესახებ ამიტომ იქ მთლიანად დაიღუპა. ზუსტად პლატონის ასაკვება რომ განრისხებულმა ზევსმაო ატლანტიდან მთლიანად ჩაძირა და ახეთ კი მოუვლინა საშინელი მიწის ზვრები და დიდი წყალდიდობებიო. აი იქ რომ მოხვდა რაღაც ეს დაახლოებით ჩვენ რომ ვართ კავკასიელები, ახლა კავკასიის საწინააღმდეგო მხარეზე არის და მთელი ის უცბად აინგრა დედამიწაზე ყველაფერი და წყალი უცბად რომ მოვარდა, იმიტომ იყო ეს რომ დაიხჩო ამდენი ხალხი და ამდენი კატასტროფა, თორემ ისე წყალდიდობას რა თქმა უნდა ხალხი გადაურჩებოდა და თანას არის ნაპოვნი არქეოლოგების მიერ დიდი თევზი, რომელსაც პირში აქვს მეორე პატარა თევზი და გაყინულია ეს ყველაფერი. და 1000-ლეულების შემდეგ შემოინახა ეს ყველაფერი. ეს იმას ნიშნავს, რომ მყისიერად შეიცვალა ტემპერატურა დედამიწაზე და გაიყინა და შემოინახა. აი ასეთი რამ მოხდა ჩემო ძვირფასო ათეისტებო და ამიტომ ბიბლიის შემდგენლებმა თუკი ხატოვნად გადმოსცეს ის მორწმუნე ადამიანისათვის და გასაგებად ეს ნუ გაგიკვირდება თქვენ უფლება გაქვთ იყოთ ათეისტები მაგრამ მეცნიერულ მონაცემებს იმას ადასტურებს რომ ის წყალდიდობები აზიასა და აფრიკის ჩრდილოეთში და ევროპის სამხრეთში მართლაც იყო და ამას არქეოლოგიური მასალას ადასტურებს ცირი აზიის ტერიტორიაზე. ახლა ისტორიკოსებმა ეს კარგად ისე მე დაწვრილებით არ შევეხებ. მე უბრალოდ ეს იმიტომ მოვიტანე, რომ წარღვნიდან მინდა დღევანდლამდე რა განვითარების გზა გავლო იბერიელებმა. და თანაც მე ვამბობ, რომ განვითარების გზა გავლო და ამ განვითარებაში რაღაც მამოძრავებელი ძალა უნდა იყოს. თორემ ისე წინსვლა ვერ იქნებოდა, წინსვლა თუ არა, მაშინ განვითარებაც არ არის. ჩვენ ამ ჩვენ ახლა ჩვენი წელთაღრიცხვით თუ დავიწყებთ, წელთაღრიცხვით ქრისტიანული წელთაღრიცხვით კი არა, ჩვენ რომ გვაქვს ქართველებს დასაბამი დგან. და 5604 წელი იყო ქრისტემდე, შემდეგ კიდევ აგერ 2017 წელი და ეს წელთაღრიცხვა ვიცით ჩვენ. იმ 5604 წლის წინათ, ესე იგი დაიწყო რაღაც თავიდან ახალი ცივილიზაცია და მანამდე კი აი წარმნა რომ მოხდა მთელი 4000 წელი ვერ ამოიდგა კაცობრიობამ წელი ასე ვთქვა და ვერ გამართა თავიდან ლელო. რატომ მოხდა ეს? იმიტომ მოხდა რომ იმ დიდი კატასტროფის გამო, რასაც წარუნას უწოდებთ, იმ დონეზე გადაშენდა ყველაფერი, როგორც პლატონი ამბობს, რომ ვერაფრის აღდგენა ვერ მოახერხა ხალხმა და შემთხვევითი გადარჩენილი ხალხი მხოლოდ მითებით და ლეგენდებით გადაცემდა თავიანთ შვილებს იმას, რაც იყო. და პლატონი ასე მსჯელობს, რომ აი სწორედ ამიტომ არის, რომ ზღაპრებში ხვდება ჩვენ ფრინავი თეფშები, ფრინავი თეფშები არა, ფრინავი ხალიჩები,
ჯადოსნური სარკეები და სხვა რამდე გავადრო და ეს ყველაფერი იქნებოდა და მართლაც ახლა ჩვენ დღეს დღეობით უკვე ეს ყველაფერი მიღწეული გვაქვს. და აი ცივილიზაცია, შემდგომი ცივილიზაცია რომ დაიწყო იქიდან დღემდე 7000 წელზე მეტია გასული და ეს ჩვენთვის იბერიელებისათვის სამი დიდი ეპოქა არის. ახლა რადგან სოფლიოში ცნობილი ტერმინებით მინდა ვისაუბრო, ვიტყვი შუმერული ეპოქა, კოლხური ეპოქა და ქართული ეპოქა. ახლა შუმერული ეპოქა, იმიტომ რომ ყველაზე ძველი ცივილიზაცია შუმერებმა შექმნეს და სახელი მისი უწოდოთ. თუმცა ვინ იყვნენ შუმერები და რანი იყვნენ, ამაზე ბევრი დავა, თუმცა იმას კი ამბობენ, რომ ეს იბერიული მოდგმის ხალხია, ოღონ კავკასიიდან წავიდნენ წარმის შემდგომ თუ იქ იყვნენ. ამაზე ნუ იმჟელებ ჩვენ დავუთმოთ ეს საკითხი ისტორიკოსებს. მაგრამ ერთი კი მინდა შეგახსენოთ. ამას წინათ გამოჩნდა რუსთაველი კარგი პიროვნება, სამწუხაროდ მე მის სახელ და გვარს ახლა ვერ ხსენებ, სახელი კი მახსოვს, ერქვა ჯემალი და ჟურნალ ფენომენში გამოაქვეყნა ამ შუმერთან დაკავშირებით რაღაც და ასეთი შენიშვნა შემოიტანა, რომ შუმერი არ არის ნამდვილი სახელწოდება იმ ხალხის, ვინც ის პირველი ცივილიზაცია შექმნა წარმის შემდგომი, არამედ ის უნდა იყოს მუშკები, იმიტომ ის ვინც წაიკითხავ პირველად პირველმა ისტორიკოსმა, ის ებრაელი იყო და იმან მარჯვნიდან მარცხნივ წაიკითხა და მარჯვნიდან მარცხნივ რომ წაიკითხა შუმ, ასე წაიკითხა და მარცხნიდან მარჯვნივ რომ წაიკითხა უნდა მუშ და მუშკები. აი ამიტომ არისო და დააკავშირა ჩვენს ერთ-ერთ წინაპარ ტომ მუშკებთან. Ну, განვავრცობთ. შემდეგ მე ვერ დაგიდასტურებ და ვერც უარყოფ. საინტერესო და სასიამოვნო ვარაუდია, თუმცა შუმერები რომ იბერიული მოდგმის ხალხი იყო, ამაზე სხვა რამეც ადასტურებს ენათმეცნიერული დასკვნები და კიდევ სხვადასხვა რამ და ისტორიკოსები მე მგონი დღეს არ უნდა დაღობდნენ იმაზე, რომ შუმერები იბერიელები იყვნენ და ამიტომ იმ ეპოქას მოდი უწოდოთ შუმერის ეპოქა. მეორე ეპოქას კი ჩვენ იბერიელებში ყველაზე კარგად მსოფლიოსათვის კოლხები იყო ცნობილი და ამიტომ კოლხური ეპოქა. და შემდეგ აი ფარნავაზიდან დღემდე ქართული ეპოქა. თითო ეპოქა როგორ დავახასიათოთ ზოგადად? საერთოდ საზოგადოება თუ ვითარდება, ის დაიბადება, განვითარდება, მიაღწევს კულმინაციას, შემდეგ მოხდება უკან-უკან სვლა, ფილოსოფიური ტერმინი რო ვიხმაროთ, გაუცხოება და შემდეგ თავდება ყველაფერი. თავდება ან სიკვდილით, ან გარდაცვალებით. თუ საზოგადოებას ეხება საქმე და თუ ის საზოგადოება ენერგიულია, კულტურას ხნის, ჩახვდება თავის გასაჭირს, ის კი არ მოკვდება, არამედ გარდაიცვლება, ნახავს ახალ სტიმულს და ახალი სახით მოგვევლინება. და ამიტომ ჩვენ სწორედ ასე ვფიქრობთ, რომ იმ შუმერული ეპოქის იბერიელები შემდეგ გარდაისახნენ და დაიწყეს ახალი ეპოქა, კოლხური ეპოქა. ახაც განვითარდა, წავიდა განვითარება წინ, მიაღწიეს იმ დროს, ოდესაც ბერძნები აიეთს და ოქროს საწმისის ლეგენდას გვთავაზობენ, შემდეგ ისევ წავიდა უკან სვლა და ქრისტემდე 4 საუკუნის წინ უკვე ისინი საბოლოოდ დაეცნენ და მაგრამ გარდაიქმნენ, უკვე წამოვიდა უკვე ქართული სახელმწიფო. კი მაგრამ თუ კი სამი ეპოქა არის და თუ კი ჩვენ ვამბობთ რომ ეს განვითარება და ჩვენ წინა შეხვედრის დროს მოგახსენეთ რომ განვითარება ანიშნავს იმას რომ ჩვენ ღვთისაკენ მივიწევთ, სიყვარულის გზას ვადგავართ, ეს ერის სიყვარულის გზას უნდა ადგეს, ეს ხალხის სიყვარულის გზას უნდა ადგეს. მაშინ შევადაროთ ახლა ეს ეპოქები ერთმანეთს სიყვარულის განცდის მიხედვით. ახლა პიროვნება როგორ განიცდიდა კი არა, თქვა საზოგადოება როგორ უყურებდა ღმერთს. იმ პირველ ეპოქაში, შუმერის ეპოქაში,
რავალ ღმერთიანობა იყო წარმოდგენილი, იყო ღმერთი თავისთვის, ადამიანი თავისთვის. ღმერთმა შექმნა კი ყველაფერი, ეს ჯეროდათ, მაგრამ შემდეგ ადამიანი ცხოვრობდა თავისთვის. და თითქოს ღმერთის ნაკლებად უყვარდა ადამიანი. და მეორე ეპოქაში, კოლხურ ეპოქაში კი, ღმერთი უფრო ახლოსა ადამიანთან, ის უკვე დამსჯელის როლში გვევლინება. აი ამირანის თხრულებას თუ გავიხსენებთ, ამირანმა დასაჯა, ღმერთმა დასაჯა ამირანი და მიაჯაჭვა. ეს უკვე უფრო დიდი სიყვარულის გამოვლინება. წარმოიდგინეთ ახლა თქვენ ვინმე რომ გიყვართ და არაფერ ყურადღებას არ აქცევთ. და ვინმე რომ გიყვართ და ზრუნავთ მასზე და იმას რო არ შეეშალოს რამე და რომ ჭეშმარიტების ზას და კარგად დატოქსავთ კიდეს და დაჟით კიდეს. აი ეს მეორე ეპოქა არის. და მესამე ეპოქა კი რას ფარნავაზით იწყება და თავარი სულის ჩამდგმელი ამ ეპოქის არის ქრისტიანული სული. აქ უკვე სიყვარულის უფრო დიდი რანგია. ღმერთმა არამარტო შეიყვარა ადამიანი, არამედ თავისი შვილი ჯვარს გაეკრა. ღმერთი თავად გაეკრა ჯვარს ჩვენი სიყვარულის გამო. ეს არის სიყვარულის ყველაზე დიდი გამოვლინება, რომ ვიღაცას გულისთვის შენ ჯვარს გაეკრები. და აი ამ ხრივ თუ დავირდებით, ესე იგი წინ გადადგული ნაბიჯი არის. თანაც ახლა მარტო ეს არ არის. კანონზომიერება, რაც იყო პირველ ეპოქაში, იგივე განმეორდა მეორე ეპოქაში, იგივე განმეორდა მესამე ეპოქაში. მაგალითად, ხო ჩვენ საქართველოს ისტორიას უფრო კარგად ვიცნობთ. ფარნავაზიდან დაიწყო ერთი ხუთი საუკუნე ჩამოყალიბდა ნაღდათ ქართული სული, ქართული ცნობიერება, ქართული ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგიად. შემდეგ აღმავლობა მიდის ვახტანგ გორგასლიდან და უშუალოდ აშოტ ყურაბალა ბაგრატიონების მოსვლამდე და ბაგრატიონების მოსვლის კი ოქროს ხანაში შედის საქართველო. ოქროს ხანა არის დავითისა და თამარის გიორგი ბრწყინვალემდე. შემდეგ კი ხდება ის გაუცხოების ხანა. რა არის ახლა გაუცხოება და რატომ იყო გაუცხოება? ნებისმიერ არსებას, ის საზოგადოებრივი არსება თუ ინდივიდუალური არსება, თავში აუვარდება როგორც ჩანს თავის განვითარების ზენიტში რომ არის და ცოტა ზედმეტი ცოდვა მოუტით და ამიტომ ხდება გაუცხოებაში გადასვლა. შემდეგ კი ის ნანობს ამაზე, ეძიებს გამოსავალს და სწორედ ახლა ბოლო ორი საუკუნია ქართველი იერი ეძებს გამოსავალს. როგორ გადავრჩეთ? გადავრჩეთ თუ არა, თუ არა და კაცობრიობის ისტორია მიდის ისე, ჩვენ ისევე წავილეკებით დედამიწიდან, როგორ წაილეკა უამრავი სხვა იერი. ახლა შუმერის ეპოქაში რა შეიქმნა ღირებული? შუმერის ეპოქიდან ჩვენ ვიცით, რომ შუმერებმა შექმნეს პირველი დამწერლობა, ანბანური არა, მაგრამ ლურსმული დამწერლობა. განვითარდა სახელმწიფოებრიობა, რაცაა პირველად იქ იყო ყველაფერი ეს გაკეთებული. და შემდეგ კი გარეშე მტრებიდან შუაში ალყა მოქცეული დაიშალა ეს შუმერი. ვერ გაუძლო იმ შემოტევებს. და ეს სწორედ საკუთარ თავის ზედმეტად თვითდაჯერებულობის გამო იყო. და მეორე ეპოქაში აი რა მოხდა? აი თქვათ ბერძნული ლეგენდა რომ აიას შესახებ და მედეას შესახებ. იმ დროსაც დიდი ცოდვა, ახლა ლეგენდაში ცოდვა სხვანაირად ამოთხრობილი, რომ მედეამ გასწირა თავისი ძმა. და შეიძლება ის სხვა რამე იყო. რა თქმა უნდა, ასე მარტივი რაღაც არ იქნება, მაგრამ ლეგენდა არის ხალხისათვის ძალიან იოლად გასაგები და ხალტოვნად ასასახი გასაგები რა. და ამის შემდეგ ეს ხომ დიდი ცოდვა იყო და წავიდა დეგრადაცია. სხვათა შორის საქართველოს ისტორიის კვლევარებიც იმას ამბობენ, რომ გიორგი მესამემ როდესაც თავისი ძმა გასწირა,
თავისი ძმისშვილი დემნა ბატონიშვილი გასწირდა და თამარი აიყვანა ტახზე, სწორედ იგივე განმეორდა. და სხვადასხვა თარიღების მიხედვით ახლა დღეს არ გვაქვს ჩვენ საშუალება და ამ თემაზე ჩვენ მომავალშიც ვისაუბრებთ, თუ დავადგენ სწორედ მედიას მოღვაწეობიდან იმ კანონზომიერებაში თუ ჩავსვამთ ქრონოლოგიურად, თამარი უწევს აქეთ და იგივე გააკეთა. თუმცა თამარის დროს რომ გამწყინდა საქართველო, ნეტავი ისე გამწყინებული გვენახოს მომავალშიც, მაგრამ ის ცოდვათ უთვლიან და დღესაც, სხვადასხვაგვარად მთიელი ხალხი დღესაც ემდურის თამარს. მე როგორც საქართველოში დიდი მოსიარულე პიროვნება, ყველგან მიყვარს ყოფნა სვანეთშიც, ახიც შავხევსურეთში, სამეგრელოს მთიანეთში. ეს რატომღაც ემდურიან მთებში, განსაკუთრებით შავხევსურეთში თამარის მოღვაწეობას. და სწორედ ალბათ იმის გამო, რომ თამარის მამამ გასწირა მისი ძმისშვილი. სხვა მხრივ შევხედოთ ახლა ამ ეპოქებს კიდევ. ჩვენ ქართველებს სამწუხაროდ დიდი ტრაბახი გვიყვარს, მაგრამ ჩვენ არ გვიჭირდება ტრაბახი, ჩვენ საამაყოს ბევრი რამ გვაქვს და აი ამ ეპოქებში ბევრი რამ ისეთი შეიქმნა, რომ კაცობრიობამ ახედან წაიღო შემდგომ. აი პირველი ეპოქის დასასრულსა და მეორე ეპოქის დასაწყისში, ახლა მე რო გეტყვით, ნუ ვინც არ ხართ კარგად ჩახედული და ვინც უბრალოდ სკოლის სახელმძღვანელობიდან იხედებით მხოლოდ, ნუ დამძრახავთ, სანამ გაიგებდეთ სხვა რამეს, თორემ მოწმესაც მოვიყვან შემდეგ სხვას და ნახავთ აქ, რომ აი დამწერლობა, ანუ ასომთავრული, შეიქმნა დაახლოებით მაშინ. დაახლოებით ჩვენ წელთაღრიცხვამდე 3000 წლის წინათ. ახლა მე შეიძლება შემომედაღო ახლა ვიღაცა, შენ არც ისტორიკოსი ხარ, არც ფილოლოგი ხარ, საიდან მოგაქვს ეს და მე მაგალითად პატარა შესავალს გავიხსენებ გილგამეშიანისას. შუმერული ლეგენდა გილგამეში რომ იწყება, გილგამეში ასე იწყება, რომ ეს იყო კაცი, რომელიც ჩაწვდა სიბრძნეს წარუნამდელ დღეთა და ქვაზე ამოკვეთა განცდილი. Ну, карги შეიძლება ეს არისო ასომთავრული, ეს იყო თქვათ ლურსმული დამწერლობა, თანაც გილგამეში ხომ ამირანი არ არის. თუმცა გილგამეში ამირანსა და პრომეთეს შორის პარალელებს ავლებენ. მეორე კიდევ შეიძლება შემთხვევით იყოს შეცდომა, იყოს ის ამბავი, რომ იქ მატიანეში ვიღაცა მიაწერა გვერდზე და სამამიდან ძღივს შეიქმნა ახაქმნიდნენ ქართველნი დამწერლობასო. და ეს რა თქმა უნდა ჩვენს კარგ მეცნიერს რამაზ პატარიძეს უცნაურად მოეჩვენა, იმ დროს დამწერლობა მსოფლიოში საერთოდ არ არსებობდა და ჩვენი წინაპრები როგორ შეხვდნენო, ის დაახლოებით მე-19 და მე-18 საუკუნეზე იყო ლაპარაკი ჩვენ წელთაღრიცხვამდე. ზღიბს დასაბამიდან იულისხმება 3900 წელი დაახლოებით და არა ჩვენი წელთაღრიცხვით. თუმცა ბოლო დროის მეცნიერულმა მიღწევებმა აჩვენა, რომ 2000 წლით ადრე ჩვენ წელთაღრიცხვამდე არა საეჭო, რომ ქართული ანბანი არსებობდა. ჩვენ მომავალში ვაპირებთ მოვიწვიოთ მეცნიერი ალიკო ცინსაძე, რომელმაც ჰემატრიის მეთოდის მიხედვით დაადგინა სწორედ, რომ 2000 წლის წინათ კი არ შეიქმნა, ჩვენ წელთაღრიცხვამდე 2000 წლით ადრე კი არ შეიქმნა, არამედ არსებობდა ანბანი და ამის დასტურებლად ქართულ ენაში არსებული სიტყვები წარმოადგინა. და მე ახლა ზედმეტი ამპარტავნება რო არ გამომივიდეს და მე არ დავიწყო მსჯელობა იმაზე, რაც ჩემი მონაპოვარი არ არის, უმჯობესი იქნება მე როდესაც შემდგომ გადაცემაში მოწვეული მყავს და როდესაც ესლება ბატონ ალიკო ცინსაძეს, ის მოვა და თავად მოგახსენებ. თუმცა წინასწორ გეტყვით, რომ ის მან ამის შესახებ მოახსენა უკვე მეცნიერებათა აკადემიას, მოახსენა პირადად უწმინდეს და უნეტარეს საქართველოს პატრიარქს ილია მეორეს და
ყველამ გაიგო. ეს გაიგო, რა თქმა უნდა, მსოფლიომაც, მას გამოხმაურება მოყვა. და თანაც აქ ისეთი უტყუარი ფაქტებია ქართულ ენაში, რომ ა სიტყვა, ის სიტყვა ახლა ხარი გამოგვიგონებია ჩვენ, იყო. და რომ იყო, ესე იგი იმ დროს ქართული ანბანი არსებობდა. ამის დასტურს შეიძლება ჰემატრია, მაგრამ მეც მე ახლა არ განვაგრძობ, რადგან ზედმეტად ღლუყილო და ზედმეტად ზერელეშელობა არ გამომივიდეს. აი ეს თუ მანდა მაინც ვიამაყოთ, უნდა ვიამაყოთ ასეთი რამ დრო ჩვენ დამწერლობა შეხვენით. ჩვენ შეგვიძლია ვიამაყოთ იმით, რომ ხორბლის მოყვანა დღესაც ფაქტია, რომ სოფლიოში ცნობილი ხორბლის ჯიშებიდან ყველაზე მეტი ქართული არის. ჩვენ შეიძლება ვიამაყოთ ის, რომ კერამიკა, ყველაზე ძველი კერამიკა, რაც ნაპოვნი არის სხვა კავკასიაში და რაც ნაპოვნია შუმერში, შუამდინარეთში, ერთი და იგივეა და აქედანაა გაზიდული, მით უმეტეს იქ მისი მასალა არ იყო. ჩვენ შეგვიძლია ყველაზე მთავარი ვიამაყოთ იმით, რომ ვართ ღვინის სამშობლო და ღვინო და ვაზი უბრალო რამ არ არის კაცობრიობისათვის. თუ დააგვირდებით სახარებაში, ვაზზია სწორედ ლაპარაკი და ღვინოზია სწორედ ლაპარაკი. ისა ადამიანური არსებობის ერთ-ერთი ძირითადი და დიდი მიღწევა, მეღვინეობა. ჩვენი დიდი მიღწევა აგრეთვე ესეც იმ კოლხურ ეპოქაში იყო მეტალურგია. და ამიტომაცაა, რომ უმეტეს ენებში მეტალის სახელებად ჩვენი ძველი ტომთა სახელებია. მაგრამ ჩვენ არ უჭირდება ტრაბახი. ჩვენი წინაპრები კარგი რომ იყო, ის უფრო მეტ პასუხისმგებლობას გვაკისრებს და უფრო მეტად კარგები უნდა ვიყოთ ახლა. აი ამ ეპოქაში კი, ქართულ ეპოქაში, ახლა მე რომ კითხოს კაცმა, ყველაზე დიდი რაც შეიქმნა, შეიქმნა ვეფხისტყაოსანი. გავჩერდები აქ, არ გვინდა არც ვეფხისტყაოსანზე ლაპარაკი, მე არ გავკანირდები და არ დავიწყებ მაგის სწავლებას. ახლა სხვა რამ, ამ ეპოქების მიხედვით როგორ უყურებდა ადამიანი ჩვენი წინაპარი ღმერთს, რას არ ხმევდა მას და როგორ აისახა ის ჩვენს ისტორიაში. აი შუმერულ ეპოქაში, ჩვენ წელსაღრმავად 5000 წელი და ჩვენ წელსაღრმავად 3000 წელი დავხვდით. ამ პერიოდში უმაღლესი ღვთაება ერქვა ანი და უმაღლესი ღვთაება გამოიხატებოდა მთვარის სახით. მთვარი, ანუ ან. მთვარის სადიდებელი სიმღერა იყო ნანა, იავ ნანა, აი აქედან მოდის. ჩვენ რომ ახლა ვამბობთ, რომ ნანა იყო ის, ვისაც უნდა შეგვევედრებინა. და ez ნანა მეოცე საუკუნეშიდაც კი გადმოვიდა დასავლეთ საქართველოში, გურიაში და სამეგრელოში, დედას ახლაც ნანას უწოდებენ. ანი რომ არის, ან ეს იმ ოპოქეს დროინდელ შემორჩენილი ჩვენ გვარებშიდაც გვაქვს. აი სვანური გვარები ბოლოვდება ასე. ქალდ ანი, მუკ ანი, ვიბლი ანი და ასე ან. ის ღვთის სახელია შიგნით ჩატანიებული. თუ ასეა, მაშინ სხვა ეპოქებისაც ისე უნდა იყოს. კი ბატონო, სწორად ასეა. კოლხური ეპოქის თავარი სალოცავი, თავარი ღმერთი არის აია. და ნახეთ აბა, ქართული გვარები ღურც აია, ხას აია, ოდიშარია, უამრავი და უამრავი, გაბელ აია. აია ფიგურირებს გვარის დაბოლოებაში და შემდეგ ქრისტიანულში ღმერთს უკვე ქვია ძე ღვთისა, შვილი ღვთისა. ამიტომ ქართული გვარები ბოლოვდება ძეზე ან შვილზე. ეს ძირითადი კანონზომიერება ვთქვი ახლა, თუ რა თქმა უნდა სხვა კანონზომიერებითაც არის, მაგრამ აი ის ისე იყო ასახული და შემონახული.
და კიდევ ვიტყვი რომ ის ანი იყო თავისთვის აია ძროინდელი ღმერთი ჟიდა ადამიანს ქრისტე კი თავად გაეკრა ჯვარს ჩვენს გადასარჩენად. აიასთან დაკავშირებით გამახსენდა ახლა კოლხეთის ოქროსაწმისის ლეგენდა რომ არის იქ რომ ხვდება ჩვენ მეფე მედიას мама აიელი მეფე რატომღაც ქართველებს ამობენ მასე აიეტი. აიეტი არა ბატონებო, აიელი. ბერძნულად აიეტი იქნება. ქართულად აიელი არის, ის საკუთარი სახელი კი არა, აიელი მეფეა სამობენ ბერძნები და მედია კი საკუთარი სახელია, მისი мама იყო აიელი მეფე. კაი ბატონებო, აი ამის ძირითადი სათქმელი მე მგონი ეს ხი რომ ჩვენი იბერიული მოდგმა ვითარდება განულ შუმერული ეპოქა, განულ კოლხური ეპოქა, გადის ახლა ქართულ ეპოქას და სიყვარულში ჩვენ მაღლდებით. მაგრამ ამჟამად ჩვენ გაუცხოებულ რომ გვაქვს გვიან შუა საუკუნეების ხანის შემდგომ იმ გაუცხოებიდან გვიჭირს გამოსვლა და ვერ გამოვდივართ. იმიტომ ერი ვერ გამთლიანდა. კი იყო აი გარდაცვალების ეპოქა რომ დაიწყო ახლა თანამედროვე ეპოქის გარდაცვალების მოქცევა. გამოვიდა ილია ჭავჭავაძე მისი დასი, მთელი მოღვაწეობა და დაიწყეს ერის ერთლიანობაში შეკვრა. მაგრამ ძნელი ყოფილა ეს. კი ილიას საქმეს დიდი საგანმანათლებლო მუშაობა მოყვა, დიდად გათვიცნობიერდა ქართველი ერი, ჩვენ გავიგეთ რომ ქართველები ვარ, დაიწყეთ წინაპრების პატივისცემა უფრო კარგად, მაგრამ ეს საკმარისი არ აღმოჩნდა. ყველაზე დიდი რისი ოცნებას ჩვენ შეგვეძლო თქვათ პირადად ილიას რისი ოცნებას შეეძლო მოგვეპოვებინა ავტონომია რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში. შემდეგ მე-20 საუკუნეში რომ წამოვიდა ისევ ახალი ტალღა მე-20 საუკუნის ბოლოს, ისევ ახაც ილიას სულმა დიდი როლი ითამაშა, ჯერ ილიას იუბილე გადაიხადეს, მერე მეორე იუბილე გადაიხადეს, ილიას იდეებზე აღმოცენდა ახალი ეროვნული მოძრაობა ზვიად გამსახურდია სამწუხაროდ. აქ კი უკვე ოცნება უფრო შორს წავიდა. ჩვენ ავტონომიაზე კი არ ოცნებობდით, ჩვენ უკვე ვიოცნებთ დამოუკიდებელი სახელმწიფოს შექმნაზე და გამოვაცხადეთ კიდე ჩვენი სურვილის შესახებ, მაგრამ მეტი წინ ვერ წავედით. მხოლოდ გამოცხადება არ ყოფილა, ერი რომ უნდა იყოს გაუცხოებისგან თავისუფალი იმ კონდიციამდე ვერ მივიდა. ქართველი ერი დღესაც გაურკვევლობაშია და შელობს იმაზე, რომელი ჯობია, რომელი ბატონი ჯობია, ჩრდილოელი თუ დასავლელი. და დამოუკიდებლობა რომ ჯობია ყველას, ამას ვერაცნობიერებს. მაგრამ დამოუკიდებლობა რომ მიაღწიო, იმ ჩრდილოელ მეზობელთანაც უნდა კონდეს დიპლომატია, დასავლელთანაც, სამხრეთთანაც და ფასთან. ახლა ომი თუ ვერ მოგვერებს, რა თქმა უნდა ვერ მოგვერებს, ამისათვის საჭიროა დიპლომატია. ჩვენი წინაპრები ყოველთვის ვერ ერეოდნენ მოხდურებს, მაგრამ იბრძოდნენ. ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრიო, როგორც ზვიადამ სამოდია გვასწავლის. ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი. და ბრძოლა არამარტო ხმლით არის, არამედ გონებით არის. ახლა ჩვენ მტერი ამჟამად მაგალითად ხმლით არ გვებრძვის. გვებრძვის ეკონომიკით, გვებრძვის იდეოლოგიით, გვებრძვის ქრთამით. მოგთამავს აგრეთ ჩვენს თანამემამულეებს და თანამემამულეები ჩვენ უფრო კარგად მერე გვაცდუნებენ. ასე არის და ჩვენ თუ კი განათლების სისტემას კარგად დავაყენებთ, ჩვენს შვილებს აუზრდით ისე როგორც საჭიროა, მაშინ ჩვენ არაფერი არ გაგვიჭირდება. აბა ახლა კიდევ აი ხომ გითხარით
მარტო რომ ვარ, ძალიან რთულია თქო. ახლა რომ მიჯდეს არ ჩემი კოლეგა, რომელიც ასევე კარგადაა ჩახედული ამებში, იქ რაღაცა შეკითხოს მომცემ და უფრო კარგად გავაღრმავდი და მე რატომ ღას ასე მგონია, რომ რაღაი მე ვიცი ეს სხვამას იცის და მეტი დაწვრილებით დასაბუთებას არ მიუყვები. მაგრამ გავიმეორებ მე რაც თქვი და ამით მოუყრით თავს და მომავალში კი წინასწარ დღევანდელსა და წინა გადაცემაზე ბოდიში იხდით, მომავალში ჩვენ აქ დიალოგი გვექნება და დიალოგი რომ გვექნება, იქ უფრო კარგად ჩამოვაყალიბებთ სათქმელს. ახლა კი უბრალოდ ის დავაანონსე მე, რომ ქართველი ერის გააჩნია თავისი კანონზომიერება განვითარების, ეს მარადიულია. უბრალოდ ახლა არის ის კრიტიკული მომენტი, ჩვენ უნდა მოვახერხოთ ჩვენი გარდაცვალება, ახალი რაც ჩამოყალიბება, თორემ ის ძველი შემონახულია, ის ეპოქებით შემონახულია. აი ვაჟა-ფშაველასა და აკაკი წერეთლის პაიხრობა გამახსენდა, აკაკი წერეთელი ენას რო უწუნებდა ფშაველს და ფშაველმა რო უპასუხა, რომ მე არც ერთ კილოს არ წუნობ, თუ აქ ქართულის გვარისაო და თანაც მე პროზაულად ისის უთხრა, რომ სწორედ მე ვჟელობ იმ კარგ ქართული ენით. ჩემი ენა ის ვეფხისტყაოსნის ენა, ვეფხისტყაოსნის ენა შემონახულია მთებშიო. აი ასევე ი აიეტის დროინდელი ენა შემონახულია სამეგრელოს მთებში. ლაკადას რომ უწოდებენ და უფრო ადრე ის შუმერის დროინდელი ჩვენი იბერების ენა სვანეთშია შემონახული. ეს რატომღაც ღმერთმა იზრუნა იმაზე, რომ ჩვენ არ დავკარგოდა ის ჩვენი საგანძური. ამიტომ ჩვენ კარგად გავეცნოთ ჩვენს ისტორიას, ქართული ენის ცოდნა არ ყოფნის მარტო. იმიტომ ქართული ენა ვეფხისტყაოსნის შემდეგ როგორ გაირყნა, შეიძლება ცუდი ტერმინი ვიხმარე ბოდიში ვთქვი, მაგრამ მე მინდოდა მეთქვა, რომ შემოიჭრა სპარსული, თურქული, არაბული, ევროპული ენებიდან სიტყვები უამრავი და ის ქართული სიტყვები დაიკარგა. აი ჩვენ თვალწინაც ახლა იკარგება, მაგრამ იმ ვეფხისტყაოსნის დროინდელ ეპოქაში ვეფხისტყაოსნის ენა ხომ არ შენახულია ეგერ ფშავხევსურეთში და აიეტის დროინდელი ჩვენი წინაპრების ენა ახლა ვიღაცა რომ გამოდგება რუსეთისაგან თუ ვიღაცა დამპყრობლისაგან წახეზებული სამეგრელოს წარმომადგენელი და იტყვის მეგრელები სხვა ერი ვართ, სხვა ერი კი არა, ისინი იმ დროინდელი ენა დაკონსერვდა იქ და ის ცვალებადობა არ განუცდია მერე იმ ენას. და იმ ენას დღეს ეწოდება მეგრული ენა, თორემ აიეტის დროს მეგრული და ქართული არ არსებობდა. აიეტის დროს რაც ენა არსებობდა, ის უფრო მეოცე საუკუნეში და ბოლო საუკუნეებში შეირყნა თურქული და რუსული სიტყვებით. თორემ უფრო წმინდათაა შემონახული. ახლა აიეტი რომ გააცოცხლო დღეს, იმას უფრო გაუკებს, მაგრამ აიეტი ცოცხალი ყოფილიყო დღემდე, ამ ენაზე ილაპარაკებდა, რასაც მე ვლაპარაკობ. და უფრო ადრე კი აი ეს სვანეთშია შემონახული ის ენა და იმ ენას გენაცვალე მოძიება და მოფერება უნდა. მე თუ მკითხავ, აი ჩვენ შემდგომ ერთი სატკივარი, რა თქმა უნდა, ჩვენ რელიგიაზე უკვირსობ და ენაზე გვექნება საუბარი, რომ ქართულ სკოლებში ქართული დედა ენის გარდა მეგრული და სვანური ენა არჩევით უნდა ისწავლებოდეს, რომ არ დაივიწყოს ის ხალხმა და არ დაიკარგოს. მე გამახსენდა არნოლდ ჩიხობავას უტანეს ვეფხისტყაოსანი ნათარგმნი მეგრულად. და არნოლდ ჩიხობავამ რომ ნახა, როგორც პოეზია არ მომწონს, მაგრამ იმითაა კარგი, რომ მეგრული სიტყვებია შემონახულიო შიგნითო და შევინახოთ ეს სიგნი, კარგი არის. და ესე გასმაროთქვას დედა ენაზე უნდა იქნებოდეს ყველაფერი და მეგრულად რომ ყოფილიყო საჭირო, ის დასავლეთ საქართველოში, ეგრეთ წოდებულ აფხაზეთის სამეფოში ქართული ენა არ იქნებოდა სახელმწიფო ენა, იქნებოდა საეკლესიო ენა, იქნებოდა მეგრული ენა, მაგრამ ქართული იყო. იმ ბიჭვინთაში ქართულადაა იქ მიწერილი. იმიტომ რომ ქართული საერთო ენა, საერთო ენა მთავარი ენა, მთავარ ენას ჩვენ ქართველები უწოდებთ დედა ენას. და შენ შეიძლება მშობლიური გაგაჩნდეს კიდევ და კი ბატონო, როგორც გითხარით, მოუვაროთ იმ ენებსაც. მაგრამ ენებთან დაკავშირებით მომავალ გადაცემაში გვექნება ჩემზე კარგ მეცნიერებთან საუბარი. ახლა კი კარგად ბრძანდებოდეთ, ბოდიში გიხდით, კვლავ მარტო რომ ვარ, მაგრამ მომავალში მე აქ მეყოლება, როგორც შეგვიძლია, ჩემზე უკეთესად განათლებული ადამიანები და უფრო კარგად მოგახსენებ საქმეს. გვარავდეთ ღმერთს.